დღეს გსურს გამოგზაუროთ და დაგანახოთ მდიდარი ებრაული ისტორია, რომელსაც კავკასია გვთავაზობს. რა შეიძლება ვისწავლოთ რეგიონში ებრაული მემკვიდრეობის შესახებ და რატომ ან ვის უნდა ვასწავლოთ ეს? 2020 წლიდან ებრაული ისტორიული დაწესებულება Centropa მართავს საგანმანათლებლო პროგრამებს ებრაელთა ისტორიისა და მემკვიდრეობის შესახებ საქართველოსა და აზერბაიჯანში. ჩვენს პარტნიორებთან, თბილისში დაფუძნებულ კრეატიული განვითარების ცენტრთან და ბაქოში Resource Hub-თან ერთად. Centropa-მ შეიმუშავა საგანმანათლებლო პროგრამა სახელწოდებით Trans History, რომელიც მიზნად ისახავს ადგილობრივ ებრაულ ისტორიასთან დააკავშიროს ქართველი და აზერბაიჯანელი განმანათლებლები. მათი სტუდენტები და მისცეს ყველას შესაძლებლობა ისწავლოს და გაიგოს ებრაული ისტორიის შესახებ. ჩვენ ვართ ნუცა და თორნიკე. მოსწავლე ლაგოდეხის აფენის სკოლიდან, ქალაქიდან, რომელიც მდებარეობს ულამაზესი ეროვნული პარკის შუაგულში, აზერბაიჯანის საზღვარზე. და ჰილალ თბილისის წევრი თორნიკე, აღმოსავლეთ ცოდნე და გიდი თბილისიდან, სადაც ებრაული თემი საუკუნეებია ცხოვრობს. იქიდან გამომდინარე, რომ ლაგოდეხი საზღვრისპირა რეგიონია, აქ ბევრი ეთნიკური აზერბაიჯანელი ცხოვრობს. ჩვენ ვართ ებრაული ისტორიის პროექტის ნაწილი ჩვენს ქალაქში, რომელზეც მოგვიანებით გესაუბრებით. პირველ რიგში გსურს მოგიყვეთ საქართველოსა და აზერბაიჯანის ებრაელთა ისტორიაზე. საქართველოში მრავალი საუკუნის მანძილზე ცხოვრობდა ქართველი ებრაელების განსაკუთრებული საზოგადოება. 1920 წელს ლაგოდეხში ებრაული კოლმეურნეობის შექმნის შემდეგ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან აქ ჩამოვიდნენ ქართველი ებრაელები. აზერბაიჯანის ყველაზე მრავალრიცხოვანი ებრაელი მოსახლეობა მთის ებრაელები არიან. ისინი ჩრდილოეთ კავკასიაშიც ცხოვრობდნენ, მაგრამ აღმოსავლეთით აზერბაიჯანშია მათი მოსახლეობის ყველაზე დიდი რაოდენობა. ასევე აშქენაზი ებრაელები 19 საუკუნის დასაწყისიდან ცხოვრობენ როგორც საქართველოს, ისევე აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ძირითადად რუსეთის იმპერიის სხვადასხვა კუთხიდან. მე-19 და მე-20 საუკუნეების პერიოდში გაძლიერდა კონტაქტები საქართველოსა და აზერბაიჯანელ ებრაელ მოსახლეობას შორის. ქართველი ებრაელები აზერბაიჯანის დედაქალაქ ბაქოში გადასახლდნენ სხვადასხვა მიზეზით, მათ შორის ბიზნესისა და ვაჭრობის გამო. მთის ებრაელები დღევანდელი აზერბაიჯანის სხვადასხვა კუთხიდან თბილისში, საქართველოს დედაქალაქში ჩამოვიდნენ და ქალაქში საკუთარი ანკლავი შექმნეს. ქართველი ებრაელები ერთ-ერთი უძველესი დიასპორული თემია მსოფლიოში. ადგილობრივი ისტორიკოსები ამტკიცებენ, რომ იგი ძველი წელთაღრიცხვის მე-6-მე-4 საუკუნეებით თარიღდება. შუა საუკუნეების ქართული მატიანეები ვარაუდობენ, რომ პირველი ებრაელები საქართველოს ტერიტორიაზე იერუსალიმის პირველი ტაძრის დანგრევის დროს გადმოსახლდნენ. მე-19 საუკუნის დასაწყისისთვის, როდესაც საქართველო რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შევიდა, ქართველი ებრაელები უკვე ქართული საზოგადოების განუყოფელ ნაწილს წარმოადგენენ საკუთარი ნიშით, როგორც ვაჭრები, ქვეყნის ეკონომიკაში თავისი უნიკალური კულტურითა და ტრადიციებით. ისტორიულად ქართველი ებრაელები ქართულად ლაპარაკობდნენ და ებრაელი მოსახლეობის ანკლავები პრაქტიკულად საქართველოს ყველა რეგიონში იყო. მთის ებრაელები უძველესი და ყველაზე მრავალრიცხოვანი თემი აზერბაიჯანში ცალკე ჯგუფია, რომელიც განსხვავდება როგორც აშქენაზური, ისე ქართველი ებრაელებისგან. ეს ჯგუფი კავკასიის რეგიონში სპარსეთიდან ჯერ კიდევ მე-18 საუკუნეში ჩამოვიდა და მუსლიმურ კულტურასთან ხანგრძლივი თანაარსებობის გამო მას ბევრი მუსლიმური გავლენა აქვს. მთის ებრაელები ჯუჰურ ან იუდეურ ენაზე საუბრობენ, რომელიც სპარსულს გავს. აზერბაიჯანის ებრაული კულტურისა და ისტორიის ძირითადი ცენტრებია ყუბა, ოღუზი, რომლის ისტორიული სახელწოდებაა ვართაშენი, შირვანი და ბაქო. ავთანდილ ნიკოლეიშვილი 10 წლეულების მანძილზე სწავლობდა საქართველოს ებრაულ ისტორიას, განსაკუთრებით ქართველ ებრაელებსა და არაებრაელებს შორის ურთიერთობას. ჩვენ მას ხვდებით ქუთაისის უნივერსიტეტში, სადაც ის ისტორიას ასწავლის, რათა მეტი გავიგოთ საქართველოს ებრაული ისტორიის შესახებ. როგორც ქართული და უცხოური ისტორიული დოკუმენტებით დასტურდება, საქართველოში პირველი ტალღა ებრაელებისა მოსულა და დამკვიდრებულა ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნეში. ნაბუქოდონოსორის მიერ ებრაელთა დარბევის შედეგად ისინი იძულებული გახდნენ სამშობლო დაეტოვებინათ და გადახვეწილიყვნენ სხვადასხვა ქვეყნებში და მათ შორის საქართველოშიც მოვიდნენ. ამის შესახებ ქართლის ცხოვრება, ისტორიული დოკუმენტები მრავალ ცნობას გვაწვდიან, წერილობით სახით არის ეს ყველაფერი დადასტურებული, თუმცა ამ ბოლო პერიოდში გამოითქვა მოსაზრებაც იმასთან დაკავშირებით, რომ უფრო ადრე, 2 საუკუნით უფრო ადრე, ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-8 საუკუნეში მოსულან და დამკვიდრებულან. ამ დროიდან თავდაპირველად ისინი მცხეთის მახლობლად არაგვის ხეობაში, ზანავის მიდამოებში იყვნენ დამკვიდრებულნი
და ინარჩუნებდნენ თავიანთ ენას, ადათს, ტრადიციას, სასტავარია სარწმუნოებას. მაგრამ შემდეგ დროთა განმავლობაში მოხდა მთელ საქართველოში მათი განსახლება და ფაქტობრივად ჩვენი ქვეყნის ყველა რეგიონში იყვნენ დამკვიდრებული ებრაელები. სამწუხაროდ იმის შემდეგ, რაც ისტორიულ სამშობლოში მათი დიდი ალია მოხდა და ეს იწყება გასული საუკუნის 70-იანი წლებიდან, შემცირდა მათი რაოდენობა. დღეს მცირე რიცხოვანი რაოდენობა არის დამკვიდრებული ჩვენთან და ამის და მიუხედავად მათ საქართველოსთან კავშირი, სულიერი კავშირი, ფიზიკური კავშირი არ გაუწყვეტიათ და მათ ცნობიერებაში ფართოდ არის დამკვიდრებული ეგრეთ წოდებული ორი სამშობლოს ცნება. ამ ორ სამშობლოში მათი ისტორიული სამშობლო და საქართველო იგულისხმება და მიხარია ის ამბავი, რომ იმ მომავალ თაობაში, რომელიც მათი დიდი ალიის შემდეგ ჩნდება ისრაელში, მათ შვილებში, შვილიშვილებში, მათ შთამომავლობაში საქართველოსადმი სიყვარულის გრძნობა არის ისევ და ისევ ძლავრად გამოვლენილი. ის დამოკიდებულება, რომელიც საუკუნეთა განმავლობაში ქართველებსა და ებრაელებს შორის დამყარდა, გამორჩეული, განსაკუთრებული რომ იყო, იმითაც დასტურდება, რომ ჩნდება ეთნონიმი ქართველი ებრაელი. ახლა არ გაჩენილა თქვა და ესეთი გამოთქმა არც ერთ სხვა ეროვნებასთან მიმართებით, ერთადერთი გამონაკლისი არის ქართველი ებრაელი, რომლითაც ამ ურთიერთობის უნიკალობას კიდევ ერთხელ ესმება ხაზი. იწყება გასული საუკუნის 10-იანი წლებიდან და ეს დაკავშირებული აღმოჩნდა იმ დიდი თაობის სამოღვაწეო ასპარეზზე გამოსვლასთან, რომლის თავკაცი და წინამძღოლი იყო გერცელ ბააზოვი. არ გადავაჭარბებთ თუ ვიტყვით, რომ გერცელ ბააზოვი იყო ქართველ ებრაელთა სულიერი ბელადი, დიდი წინამძღოლი, რომელმაც ბევრი რამ გააკეთა ებრაული სახელმწიფოს აღდგენის პროცესში. აქტიურად იყო ის ჩართული. ქუთაისი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ქართველ ებრაელთა, ესე იგი, ძალიან და გამორჩეულ საცხოვრებელ ადგილს წარმოადგენდა და ბევრი კარგი ტენდენცია, რომელიც ქართველ ებრაელთა ცხოვრების, მათი სულიერი და ინტელექტუალური აღორძინების მაჩვენებელი არის, საფუძველი სწორედ ქუთაისში ჩაეყარა. კავკასიაში ებრაელებზე საუბარი არ ნიშნავს მხოლოდ წარსულზე საუბარს. დღეისათვის მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ბევრი ებრაელი წავიდა სხვა ქვეყნებში, საქართველოში ისევე როგორც აზერბაიჯანში კვლავ არის აქტიური ებრაული სათემო ცხოვრება. ებრაული თემი საკმაოდ მცირდება, ანუ ხდება მისი რაოდენობის შემცირება. შეინიშნება, ასე ვთქვათ, მაგისი მაინც განვითარება ყველაფრის და მიუხედავად. მაგალითად, ჩვენთან არის რამოდენიმე ახალგაზრდული ორგანიზაცია, ძირითადად რა თქმა უნდა არის რელიგიური და არარელიგიური ხასიათის. ხდება მაგათი, ასე ვთქვათ, ღონისძიებების ჩატარება თემში, იხსნება, ანუ იქნება მშვიდობის ტაძარი, მშვიდობის სინაგოგა და მშვიდობის მეჩეთი, რომლებიც იქნებიან ერთ სივრცეში, რაც არის ძალიან, ასე ვთქვათ, საქართველოსთვის დამახასიათებელი, რომელიც ქვეყნისთვის, რომელშიც, ასე ვთქვათ, სამივე რელიგია უკვე მრავალი საუკუნეა ერთად, ასე ვთქვათ, გვერდიგვერდ ცხოვრობს და არსებობს და მაგათი კონფესიის წარმომადგენლები ერთად ცხოვრობენ და მეგობრობენ. კანონი, ასე ვთქვათ, წესი იყო ეგეთი, რომ ებრაულ თემს ფული შეეწირა ქრისტიანული და მუსლიმური ტაძრის მშენებლობების, მუსლიმებს ებრაული და ქრისტიანული და ქრისტიანულებს შესაბამისად ებრაული და მუსლიმური ტაძრებისთვის. ანუ მაგით ხდება, ასე ვთქვათ, თავიდანვე იმის ჩანერგვა, რომ ხდება ურთიერთ, ასე ვთქვათ, კავშირი, ასე ვთქვათ, თემებს შორის, ადგილობრივ თემებს შორის და ხდება მაგათი ურთიერთ მხარდაჭერა. სინაგოგის დამახასიათებელი და განმასხვავებელი ნიშანი ის არის, რომ ის არის ღია ნებისმიერი იუდაიზმის ნებისმიერი, ასე ვთქვათ, მიმართულების ადამიანისთვის, არის ლიბერალური, ანუ ღია სინაგოგა, რომელიც, ასე ვთქვათ, არ მოითხოვს თავისი მოსული შეიძლება ითქვას მრევლისგან რაიმე კონკრეტული იუდაიზმის მიმართულებით, ასე ვთქვათ, ლოცვას ან რაღაცა კონკრეტული დღესასწაულების კონკრეტული წესით გადახდას ან აღიარებას. შესაბამისად ის არის ღია ყველანაირი ლიბერალური მიმართულების იუდაიზმის ნებისმიერი მიმართულებისთვის. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩართულია მაგაში, იმიტომ რომ დღესდღეობით, როგორც ვიცით, ახალგაზრდებისთვის ცოტა რთულია ტრადიციული დოგმების და
ტრადიციული რიტუალების აღსრულება, რომელიც მოეთხოვება ტრადიციული, ვთქვათ, იუდაიზმისგან. ამიტომაც ისინი საკმაოდ ფართოდ არიან ჩართულები ამ სინაგოგას, ასე ვთქვათ, მუშაობაში. ახდენენ სხვადასხვა ღონისძიების ჩატარებას, დღესასწაულების, ებრაული დღესასწაულების ზეიმს და ასე შემდეგ. მოდიან აქ მაგალითად, როდესაც ჩამოდის ჩვენი რაბი გოლანი ხაიფიდან, ვმართავთ რა თქმა უნდა თორის შესახებ გაკვეთილებს, მოდიან შესაბამისად ამ გაკვეთილების მოსასმენად. შემდეგ ვაკეთებთ მაგალითად პარასკევის ანუ ჩვენი შაბათის დღის დახვედრის ცერემონიალს, იგივე ავდალის ცერემონიანი, ანუ მეორე დღეს შაბათის დღის გაცილების ცერემონიალს და ასე შემდეგ და ძირითადი ჩვენი ბირთვის დღესდღეობით ვინც ამ სინაგოგაში მოდის არის პრაქტიკულად ახალგაზრდები. ყუბაში, რომელიც აზერბაიჯანის ჩრდილოეთით მდებარეობს, ჩვენ ვეწვევით კრასნაია სლაბადას. ქალაქი ყუბა მდებარეობს დიდ სავაჭრო გზაზე მთებსა და ხეობას შორის, ნაყოფიერი აგრარული ზონის შუაგულში. მას მდინარე ორ ნაწილად ყოფს. მარჯვენა სანაპიროზე მდებარეობს მუსლიმური ქალაქი, ხოლო მარცხენა სანაპიროზე ებრაული გარეუბანი, რომელსაც 1926 წლიდან დაერქვა კრასნაია სლაბადა, რაც ნიშნავს წითელ გარეუბანს. კრასნაია სლაბადა განსაკუთრებულია, რადგან ის ძირითადად ერთი ერის წარმომადგენლებითაა დასახლებული. უცნობია, როდის მოვიდნენ პირველი ებრაელი დევნილები ყუბაში, მაგრამ კრასნაია სლაბადა, როგორც დასახლება მე-18 საუკუნეში დაარსდა. ებრაელები ყუბაში ახლომდებარე სოფლებიდან და ქალაქებიდან მიდიოდნენ. ერთი და იმავე ტერიტორიიდან ჩასულები კრასნაია სლაბადას შიგნით საკუთარ საცხოვრებლებს მახალას ქმნიდნენ თავისი სინაგოგებით. კრასნაია სლაბადაში ხვდებით იგორ შაულოვს. ის ადგილობრივი ებრაული თემის და მთის ებრაელთა მუზეუმის დირექტორია. Музеуме 2020 წელს გაიხსნა. В Красной Слободе присутствовало 11 синагог, 2 ешивы. По сей день у нас в Красной Слободе находятся 2 функционирующие синагоги и 7 зданий синагог, которые сохранились по сей день. Сейчас, кстати, мы находимся с вами в одном из зданий синагог. Это здание синагоги Корчаги, которое впоследствии было отреставрировано и переделано в музей, так что мы могли представить свою историю и культуру с широкой общественности. Это единственный в мире музей горских евреев. Горских евреев отличает их бытность, это, соответственно, как я сказал ранее, язык, это культура и история, которую они смогли протянуть сквозь века и года, и плюс свои какие-то небольшие различия, названия праздников, к примеру, например, Йом-Кипур мы называем Кипюр, Пурим мы называем Омону и так далее. Как бы в целом это все те же евреи. Вы знаете, горские евреи — это все же те же евреи, которые просто на протяжении большого количества лет жили вдали от своей родины, после разрушения храма, вышли из Израиля и направились в сторону Кавказа и осели на территории Кавказа. У нас основная масса, которая посещает музей, это люди нееврейской национальности. Это прежде всего азербайджанцы, это локальное население нашей страны, которое очень на протяжении многих столетий, веков живет дружно вместе с разными религиями, конфессиями. На самом деле я не могу даже назвать разницу между кубинскими и еврейскими, и азербайджанскими. Что касается приходящих других национальностей, к нам приезжает огромное количество арабов. Они прям рады, им интересно, они смотрят, интересуются. В советское время, к сожалению, на тот период религия была очень сильно ограничена. Да. Была в Красной Слободе синагога, которая функционировала на протяжении всей советской власти. По сей день она присутствует. Население, в принципе, было большое, и одной синагоги не хватало для этого. Большое количество занятий, встреч, праздников, отмечания каких-нибудь разных религиозных дат проводилось дома. Да и вообще горские евреи, наверное, это один из тех народов, который передает из уст в уст. Да? Мы слышим все от наших дедушек, бабушек, от наших родителей, передаем нашим детям, и оно переходит из поколения в поколение. ოღუზში, აზერბაიჯანის ჩრდილოეთ ნაწილში ხვდებით შირინ შუმინოვს, რომელიც ადგილობრივი ებრაული თემის დირექტორია. Yahudi icması Azerbaycan'da çok büyük tarihi var. Mühtelif bölgelerde mühtelif Yahudi icmaları yaranıbdı. Yahudi dini Azerbaycan devletinde Yahudi dini
çox sərbəst seçilən və sitayiş olunan din kimidir. Çox sərbəst. Azərbaycanda ta keçmişdən indiyə kimi Yahudi dini çox sərbəst olub. Bizim Oğuz Yahudi dini icması çox dərin kökləri var. Nədir Oğuz Yahudi dini icmasının kökləri? Bildiyimiz bütün Azərbaycanın Yevlax, Gəncə şəhərlərində olan Yahudilər və Tiflisin, Gürcüstanın Kutaisidə, Tiflisdə, digər şəhərdə olan Yahudiləri məhz Oğuz rayonunun Oğuz elindən çıxmış Yahudilərdir. Oradakı dağ Yahudiləri aşağı yuxarı 95% Oğuz Yahudiləridir. ოღუზი ისტორიულად ცნობილი როგორც ვართაშენი მდებარეობს ბაქო-თბილისის მთავარ გზაზე. მე-17 საუკუნის ბოლოს იქ სპარსეთიდან ებრაელი მოსახლეობა დასახლდა, რომელიც ქალაქის მოსახლეობის დაახლოებით 1/3-ს შეადგენდა, ხოლო მე-19 საუკუნის ბოლოსთვის დაახლოებით 2200 ადამიანს მიაღწია. მე-20 საუკუნის დასაწყისში ებრაელთა მოსახლეობა საგრძნობლად შემცირდა ბაქოსა და თბილისში მიგრაციის გამო. ბაქოს ებრაული თემიც მე-18 საუკუნით თარიღდება. ქალაქის ჩრდილოეთით შეიქმნა ებრაული ანკლავი. ეს იყო პატარა საზოგადოება, რომელიც 1820-იან წლებში სისხლიანი ცილის წამების შემდეგ თითქმის გაქრა. 1920 წლისთვის ქალაქის ებრაული მოსახლეობა შეადგენდა დაახლოებით 13700 ადამიანს, რომელთა 10%-ს მთის ებრაელები შეადგენდნენ. ბაქოში ჩვენ ხვდებით ებრაული სკოლის დირექტორს ზაკაი შაევს, რომელიც მოგვითხრობს იმაზე, თუ როგორ იღებენ სტუდენტები აქ ებრაულ განათლებას. Школа Хаббат Уравнер организована и функционирует, официально функционирует в Азербайджане, в столице Азербайджана, в городе Баку с 2003 года. Основная цель нашей школы заключается в совмещении светского образования с еврейским воспитанием. Учебный план нашей школы отличается от учебных планов обычных городских общеобразовательных школ. Отличается по следующим параметрам. Во-первых, у нас здесь, учитывая, что это еврейская школа, изучается во всех классах нашей школы изучается иврит, то есть как второй иностранный язык. Во всех классах нашей школы изучается такой предмет, как основы еврейской культуры. В старших классах, в 10-11 классе, мы еще изучаем и историю еврейского народа. შნეორ სეგალი ბაქოს აშქენაზის სინაგოგაში რაბინია. ის მოგვითხრობს ბაქოს ებრაულ თემზე და ებრაელებზე, რომლებმაც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დატოვეს აზერბაიჯანი, თუმცა კვლავ მიდიან სტუმრად. I'm wearing two hats. On one hat, I am the chief rabbi of the Ashkenazi community, and in the other hat, I am the representative of Chabad, Lubavitch, and the head of the community of Jews of Azerbaijan. So even though I am the rabbi of the Ashkenazi community, but we deal with every Jew. Whoever is a Jew comes here, and we try to help him, to tell him, to teach him, to get him more Jewish knowledge, just to be together with him. It doesn't matter
if he's Ashkenazi or he's a mountain Jew or Georgian, if he's Jew. So that's what we hear for him. We are by 20 to 30,000 somehow. And that's the numbers that we say that we assume that there's about 25 to 30,000 Jews in Azerbaijan, mostly in Baku. The biggest 90-something% live here in Baku. You're still in the region. There is in Kuba, in Ganja, in Sumgait, in Oguz, but much smaller communities. But Baku is the big, this is. I think it's also the population of Azerbaijan. It's Baku and everything else. The same with the Jewish community. Most people who left Azerbaijan, 1999 after the collapse of the Soviet Union, and the Jewish community who left here, they left because they were looking for financial opportunities abroad, and they believe that they will have more opportunities there. All of them left Azerbaijan with hard feelings, warm and positive feelings to this place, and they are coming back to visit. ვალიდა ისმაილოვა აზერბაიჯანში სუმგაიტის მუსიკალურ სკოლაში მუშაობს. ის ასწავლის თარს, ტრადიციულ აზერბაიჯანულ საკრავს. ვალიდა დაიბადა ყუბაში და გვიყვება მისი აღზრდის შესახებ. თუ რატომ უყვარს დაკვრა და ებრაული მუსიკის სწავლება. Biz çox yaxşı, çox yaxın olmuşuq, çox yaxın. Bir məktəbdə oxumuşuq. Bir yerdə dərsə getmişik, bir yerdə musiqiyə getmişik. Balaca olanda bir yerdə məktəbə gedirdik, gəzməklərə gedirdik. Qubada Qəçrəş var. Ora çox gözəl bir yerdir. Ora gedirdik, o yevreylərlə bir yerdə biz iştirak edirdik. Bir-birimizi çox istəyirdik. Mənə Nisimov öyrədib. Biz bayramları bir yerdə keçirdirdik. Onları biz dəvət edirdik öz toylarımıza. Onlar bizi dəvət edirdilər toylarına. Yox, mən getməmişəm İsrailə. Getməmişəm. Ancaq o bizə qonaq gəlib, çox gəlib. Belə uşaqlar həmişə tələb eləyiblər, həmişə istəyiblər ki, Yevrey musiqisində, Azərbaycan musiqisində. Belə biz uşaqları tərbiyə eləmişik. როგორც საქართველოში, ასევე აზერბაიჯანში ხვდებით ადამიანებს, რომლებიც თავიანთ ქვეყანაში ებრაული ისტორიის უკვდავ საყოფად მუშაობენ. ქუთაისში, საქართველოში სიდიდით მეორე ქალაქში დავით ლიკლიკაძეს ვხვდებით. ის არის ჟურნალისტი და საზოგადოებისთვის ცნობადი სახე, რომელმაც ბევრი რამ იცის თავისი ქალაქის ებრაული ისტორიის შესახებ. ჩვენ შევუერთდით მის ებრაული ქუთაისის ტურს. ის მოგვითხრობს არაებრაელი და ებრაელი ქუთაისელების ურთიერთობაზე და შაბთაი ელაშვილისა და 17 სხვა ქუთაისელი ებრაელის შესახებ, რომლებმაც 1979 წელს მოსკოვში საქართველოდან ისრაელში წასვლა გააპროტესტეს. საქართველოში ძალიან დიდი მეგობრობა აკავშირებდათ ებრაელებს და ეს მეგობრობა დღემდე გრძელდება და არის ნამდვილად სამაგალითო. შეიძლება ითქვას, ქუთაისში ჩვენ გვაქვს ტურისტული ადგილები, სადაც შეგვიძლია მსოფლიოს ქართველ ებრაელთა ტოლერანტობის უდიდესი ნიმუში ვუჩვენოთ და ამ მხრივ ჩვენ ძალიან გვეხმარება ის ჩვენი ებრაელი ძმების ცხოვრება, თანაცხოვრება, რომელიც 26 საუკუნეს ითვლის. ქუთაისში დღემდე არსებობს 3 სინაგოგა, ერთი მთავარი სინაგოგა, ერთი მის გვერდით ასევე ეზოს სინაგოგა და კიდე პატარა სალოცავი ქვია, ის 1850 წელს, ანუ სულ მე-19 საუკუნის სინაგოგებია. ეს მოწმობს იმას, რომ 3 სინაგოგა ერთ ქუჩაზე მოწმობს, რომ ძალიან დიდი კულტურა იყო, ძალიან ბევრი იყვნენ და ძალიან აქტიურად ცხოვრობდნენ აქ და რაც მთავარია,
ჩვენ დღემდე ვუვლით ამ სინაგოგებს, ჩვენ დღემდე ვუვლით ებრაელთა სასაფლაოებს. პირველი, როცა გაეროს მიმართეს ებრაელებმა, გაეროს მიმართეს იყო 18 ოჯახი და ამ 18 ოჯახიდან 12 ქუთაისის ოჯახი იყო. იმ შაუმიანის უბანში, ეხლა რო გაპონოვის ქუჩა, იქ ცხოვრობდა 18-მა ოჯახმა საბჭოთა კავშირიდან მიმართა გაეროს, რომ ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ჩვენ სამშობლოში. ჩვენ გვეძახის ჩვენი აღქმული მიწა, ჩვენ გვეძახის ჩვენი დედა იერუსალიმი და ეს გაგანია კომუნისტების პერიოდია, წარმოიდგინეთ მეგობრებო. და ამ 18-მა ოჯახმა მიმართა გაეროს და მე გაერომ უკვე დაიწყო მუშაობა და საბჭოთა კავშირთან, რომ ეს ხალხი დაბრუნდეს ისა და დღეს ისრაელშიც მოედანიც კი არსებობს 18 ოჯახის სახელობის მოედანი იერუსალიმში და ამ 18-დან 12 ქუთაისელი იყო და ვამაყობთ ამით. და რაც მთავარი კიდევ 29 კაციანი აქცია მოეწყო მოსკოვში წითელ მოედანზე 1967 წელს. ეხლა ვინც საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა და ან მერეც ისტორია იცის, წარმოუდგენელი რაღაც იყო საპროტესტო აქცია მოსკოვში წითელ მოედანზე. მეორე მსოფლიო ომი განსაკუთრებული პერიოდი იყო ეთნიკური ურთიერთობებისა და რეგიონის ებრაელი მოსახლეობისთვის. ტოლვილებთან და ევაკუირებულებთან ერთად კავკასიაში აშქენაზური ებრაელთა კიდევ ერთი ტალღა დასახლდა. მოსახლეობისა და საწარმოების ევაკუაცია მეორე მსოფლიო ომის დროს აღმოსავლეთისკენ ფრონტზე ხდებოდა. მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი შევიდა ომში. მათ შორის სამხრეთ კავკასიის, საქართველოსა და აზერბაიჯანის გავლით. ევაკუაციის ძირითადი მარშრუტი გადიოდა საქართველოს შავი ზღვის პორტებზე, ფოთზე, სოხუმსა და ბათუმზე. შემდეგ კი მატარებლებით აღმოსავლეთით, აზერბაიჯანის, ბაქო და კასპიის ზღვის გავლით ცენტრალურ აზიამდე. ევაკუირებულთა ბედი ძალიან განსხვავებული იყო. ზოგიერთი კავკასიაში გარკვეული პერიოდის გატარების შემდეგ შუა აზიაში გაგზავნეს. ზოგმა ომის ბოლოს დატოვა კავკასია, ნაწილი კი ომის შემდეგ რეგიონში დარჩა. ისრაელის სახელმწიფოს შექმნისა და საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რეგიონში არაერთი სამხედრო კონფლიქტი შეიძლება ყოფილიყო ებრაული ცხოვრების თანდათანობით დაკნინებისა და კავკასიაში ებრაული მოსახლეობის რაოდენობის გაზრდის მიზეზი. მთავარი ფაქტორი, რამაც ამაზე იმოქმედა, იყო მიგრაცია ისრაელში, სადაც ქართველი და მთის ებრაელები ხშირად ქმნიდნენ საკუთარ თემს და ინარჩუნებდნენ ქართულ ან აზერბაიჯანულ კულტურასა და ენას. ლელა წიწუაშვილი საქართველოს ეროვნული მუზეუმის კურატორია. ამ მუზეუმში გამოფენილია სხვადასხვა დროის ქართველი მხატვრების ნამუშევრები. ის გვიყვება თუ როგორ აღმოაჩინა ახლა უკვე ცნობილი ქართველი ებრაელი მხატვრის შალომ კობაშვილის ნამუშევრები და რამდენად მნიშვნელოვანია მისთვის საქართველოს ებრაული ისტორიის გახსენება ხელოვნებისა და განათლების საშუალებით. I am working in the Georgian National Museum and many years, but last 27 years my interests are mainly focused on the Jewish heritage, Jewish cultural heritage, and first Jewish painter in Georgia, Shalom Kobashvili, who was almost unknown for the public during the many years because he was lived and worked in 1930s when the Jewish Museum was established in Tbilisi, and it was functioned from 1933 till 1951. When the museum was established, there was no Jewish painters at all in Georgia, and administration of the museum during the collecting all these items invited some Georgian artists to participate in the expeditions in the regions of Georgia which were closely complete with Jews. And when the artists were preparing for the first exhibition, exactly in this time, Shalom Kobashvili started to work in the museum as a guard because he lived in the neighborhood with the museum. And he decided to realize his childhood dream in the museum and started to draw because during his childhood his religious parents prohibited him to draw. So he kept this interest and dream whole his life. He was 61 years old when he started to draw. Very soon I understood that it's impossible to work about his to research his creative art only from the artistic perspective, because he was a Matthew, he was self-touch painter. And it's interesting, of course, but
not only as an artworks. His works have very interesting and very deep background. It's almost chronicle of Jewish life of Georgia. When a Jewish museum was closed in 1951 as a center of Zionism, it was Stalin's politics in the Soviet Union. And the building of the museum, museum was located in the building of the synagogue. That's why it was confiscated. And whole collections that were kept in the museum were split between different museums and mainly between two main museums of Georgian national museums. Education is very important part of generally of my working, because I'm teaching in the universities these different subjects, and among them I have subject Judaism in art and Jewish cultural heritage in the university. So I have lectures for everybody, for Georgian citizens, non-Jews, for tourists who are interested. For me, it's very important to split information between among all people who are interested in this subject. And I think it's very important now, because anti-Semitism increases everywhere, unfortunately. Anyway, Jewish history in Georgia is it's a very organic part of Georgian history. For me, it's very important to keep and to preserve this memory, to preserve whole Jewish cultural heritage for the next generation, and to keep this sensitive memories for Jews and for Georgians, for their friendly relationships. მეორე მსოფლიო ომის დროს ებრაული ისტორიის მუზეუმების განმარტება. მხოლოდ ქართული მუზეუმი რჩებოდა ჯერ კიდევ ღია. მეორე მსოფლიო ომამდე საბჭოთა კავშირში ებრაული მუზეუმების უმეტესობა დაკეტილი იყო. მხოლოდ თბილისის ებრაული მუზეუმი 1951 წლამდე ფუნქციონირებდა. მუზეუმი განთავსებული იყო ყოფილი სინაგოგის შენობაში, რომელიც 1920-იანი წლების ანტირელიგიური კამპანიის ფარგლებში ებრაული თემიდან იქნა აღებული. კიდევ ერთი ყოფილი სინაგოგა, რომელიც ებრაული მუზეუმის სიახლოვეს მდებარეობს, გამოიყენებოდა ცნობილი პოლიტიკური მოღვაწისა და სტალინის საიდუმლო პოლიციის შეფმზარეულის ლავრენტი ბერიას სახელობის კულტურული დაწესებულების კლუბისთვის, სადაც მეორე მსოფლიო ომის დროს პოლონურ ებრაული ომის ტოლვილები იკრიბებოდნენ. ლარისა რეი-ხრუდელი ბაქოში ებრაელ ქალთა ასოციაციის დამფუძნებელია. ის გვიყვება ორგანიზაციის დაარსებასა და აზერბაიჯანულ საზოგადოებაში ებრაელების ролზე. Организация еврейские женщины Азербайджана была создана в 90-х годах, и в 1992 году, 10 июня, официально зарегистрирована в Министерстве юстиции. Организация занималась тем, что она давала пятнические обеды, она помогала людям с медицинской помощью и вообще старалась привлечь людей как бы к социальной работе. В эту организацию я пришла в 1994 году как врач-волонтер и до сих пор являюсь волонтером этой организации. Несмотря на то, что я являюсь президентом с 1996 года, я стала работать в детских домах. И мало того, что работать в детских домах, я когда первый раз попала в один из детских домов, куда это в Гюнашлах, детский дом номер 2, куда из зон конфликта привезли 90 маленьких детей, там были маленькие дети до 3 лет, не имевшие ни одного родителя. В теперешнем меджлисе Азербайджана вот уже свыше 10 лет есть депутаты. Я заработала его
за гуманитарную работу, которую я веду в Азербайджане. И мне было очень приятно, когда меня им наградили, потому что награждали меня очень торжественно. როგორ გავაზიაროთ ებრაელთა ისტორიის ცოდნა კავკასიაში? ვის ვეუბნებით ამის შესახებ და რატომ? ქეთევან ჩიკვილაძე მუშაობს ჰილელ თბილისში. საერთაშორისო ებრაულ კულტურულ ორგანიზაცია ჰილელის რეგიონალურ ორგანიზაციაში, რომელიც ხელს უწყობს მთელ მსოფლიოში ებრაული საზოგადოების ცხოვრებას. ის გვესაუბრება თავის საგანმანათლებლო და სამახსოვრო მოღვაწეობაზე, რომელიც საქართველოში არსებულ ებრაულ სასაფლაოებს შეეხება და ასევე არაებრაელებისა და ებრაელების განათლების მნიშვნელობაზე. ჰილელის აქტიური წევრი ვარ 11 წელია უკვე, 8 წლის განმავლობაში ვარ თანამშრომელი ჰილელის და შესაბამისად ზე აქტიური ვარ, ასე რომ ვთქვათ, რაც შეეხება ებრაულ განათლებას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ებრაული განათლებას როგორც ქართველებისთვის, ასევე ებრაელებისთვის. ქართველებისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ მომძლავრდა ანტისემიტიზმი და ებრაელებისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი ასიმილაცია და იმისთვის რომ ასიმილაცია არ მოხდეს და არ იყოს ბევრი შერეული ოჯახი და არ დაიკარგოს, ასე რომ ვთქვათ, ებრაელობა, საჭირო არის შერეული წარმოშობის ახალგაზრდებისთვის სწორი ებრაული განათლების მიწოდება. ჩემი დაკვირვებით დაახლოებით 5 წლის განმავლობაში საკმაოდ გაიზარდა ანტისემიტიზმი, საკმაოდ არასწორ ინფორმაციას იღებს ახალგაზრდობა ინტერნეტიდან და ამ კუთხით არის შეცვლილი ნეგატიური. თუმცა შეიძლება მეორე მხარეც არსებობს და შეიძლება ითქვას, რომ დადებითი კუთხითაც არის შეცვლილი, იმ კუთხით, რომ საკმაოდ ბევრი ორგანიზაცია მუშაობს საქართველოში ებრაული განათლების კუთხით და ამ მიმართულებით ბევრი ახალგაზრდა მაინც სწორ ინფორმაციას იღებს. ვესტუმრებით ლაგოდეხის ებრაულ სასაფლაოს. ჩვენი სკოლის მოსწავლეებმა ის სულ რამოდენიმე წლის წინ აღმოაჩინეს, როდესაც ჩვენი დირექტორი თამარ ცქიფურიშვილი ლაგოდეხში ებრაელთა ისტორიის კვლევით პროექტს ახორციელებდა. და ეს მხოლოდ დასაწყისია. მე და ნუცა ამ პროექტს არც ისე დიდი ხნის წინ შევუერთდით. ჩვენ გვინდოდა მეტი გაგვეგოთ ჩვენ სახლებთან ასე ახლოს მდებარე ებრაული სასაფლაოსა და აქ დაკრძალული ადამიანების შესახებ. ჩვენ სკოლაში სწავლობენ მოსწავლეები აზერბაიჯანიდან, რომელსაც დიდი სურვილი აქვს დაეუფლო ქართულ ენას, სახელმწიფო ენას. ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა ორგანიზაციებთან და ერთ-ერთ ორგანიზაციასთან თანამშრომლობის დროს დავინტერესდით პროექტით, რომელიც იყო ებრაული მემკვიდრეობა სწავლება ქართულ სკოლებში. მე როგორც სამოქალაქო განათლების მასწავლებელი დავინტერესდი ამ პროექტით, გავეცანი და გასულ წელს ჩავრთე მოსწავლეები, დავიწყეთ მუშაობა, მოკვლევა და აღმოვაჩინეთ, რომ თურმე გარდა აზერბაიჯანელებისა, აქ უცხოვრიათ ებრაელებს ლამის 1 საუკუნის განმავლობაში და არის ესეთი სოფელი, რომელსაც ამ დროს ერქვა სახელი წითელი გორა, სადაც ცხოვრობდნენ ებრაელები და აღმოვაჩინეთ, რომ ამ გაკვეთილების პროცესის დაგეგმვის დროს აქ ყოფილა სამარხ ებრაული მემკვიდრეობის სასაფლაო, სადაც არის დაკრძალული ის ადამიანები, რომლებიც იმ დროს ცხოვრობდნენ საქართველოში. საერთოდ არც ვიცოდი თუ ცხოვრობდნენ იქამდე, იმიტომ რომ ეს ავტომატს არ იყო ჩვენთვის ცნობილი, პირადად ჩემთვის როგორც პედაგოგისთვის და ჩემი мотиваცია იყო ის, რომ რაც შეება მეტი აღმომეჩინა, მეტი გამეგო და მეტი გადამეცა მოსწავლეებისთვის და მეც და მოსწავლეებიც ერთობლივად ძალიან აქტიურად ჩავერთეთ ამ პროცესში და ეხლა შემდეგი ეტაპია, რომ ვისწავლოთ, ამოვიკითხოთ ზუსტად ის წარწერები, რაც იქ არის ამოტვიფრული ამ საფლავებზე. ვიყავით ჩამოსულები, გავესაუბრეთ მე პატრონეს და ისტორია მოგვიყვა, დავინტერესდით, ფოტოებიც გადავიღეთ და შემდეგ რა ვიცი დავბრუნდით ამ საინტერესო ინფორმაციებით. ჩვენ მაგალითად არ გვექონდა საერთოდ ებრაული სასაფლაო თუ შეიძლება ყოფილიყო მით უმეტეს ლაგოდეხში და როდესაც თამარ-კონსტაბელმა გვითხრა, გაგვიკვირდა კიდეც და ჩემი აზრით ეს ისტორიული ფაქტები ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ შევინახოთ
და ვიცოდეთ კიდეც ისტორია, რომ შემდეგ ჩვენს მომავალ თაობას გავაცნოთ ამის შესახებ და არ დაგვაუწყეს ამის წარსული. აქ ცხოვრობდნენ ქართველი ებრაელები ამ სოფელში, სოფელ ულიანოვკაში და ეს ხალხი, რომლებიც გარდაიცვალენ, დაასაფლავეს აქ. იმიტომ რომ ეს აქ ცხოვრობდნენ და მათი სოფელი იყო. ურთიერთსიყვარული იყო, გაგება იყო, რავი, ჩვენ ვერ ვარჩევდით ერთმანეთს, ისინი ებრაელები იყვნენ თუ ქართველები. ჩვენ ვიყავით ერთი. და ამის დიდი მადლობელი ვარ. ძვირფასო შვილო, შენთვის ყველაფერი გავაკეთეთ. შენი გადარჩენისთვის. მაგრამ სიკვდილი აღმოჩნდა ყველაზე ძლიერი. და ერთი წლის ასაკში გარდაიცვალა. თეუნა დალაქიშვილი არის კრეატიული განვითარების ცენტრის პროექტის მენეჯერი. ის მხარს უჭერს სამოქალაქო ინიციატივებს და თემის მშენებლობას თბილისში, საქართველოში. იგი წლების განმავლობაში იყო Trans History-ს Centropa-ს პროექტის ნაწილი, სადაც ის ასწავლიდა ქართველ მასწავლებლებსა და სამოქალაქო საზოგადოების აქტორებს საქართველოს ებრაული ისტორიისა და აწმყოს შესახებ. მან მოგვიყვა საკუთარი ებრაული იდენტობის აღმოჩენის შესახებ და ასევე გვესაუბრა თუ რას ნიშნავს მისთვის თავისი ნამუშევარი. How deeply I was connected and rooted to this culture and to these people. The first time I ever visited Israel was when I was 7 years old, and I started to slowly discover how many people in this country were actually connected to me as relatives, as friends, and as a big family. And I think that being the Jewish always means that you're a part of a very big family. Some people you know, some people you don't know, but it's also being a part of the history. So the second part of understanding my Jewish ancestry came when I realized that there is a notion of a Georgian Jew, and we were not Georgian Jews, so my family had some different histories. So I started to ask questions. And one more finding for me was when I was visiting Yad Vashem. I remember that I saw a birth document of a person which was like totally similar to my grandmother's birth document. It was same year, it was same city, it was same synagogue, and it was issued like almost same time. And this person was not a survivor, did not survive Holocaust. While coming to Georgia and finding safety here actually made my family live 3 years and survive. So there used to be a time when in Georgia and in Tbilisi, which was very multicultural, everybody had the Jewish neighbors, so they knew a lot about the Jewish culture, their habits, some of the traditions or celebrations they had. But nowadays, as many people left Georgia and the community is very small, people, especially the young people, don't know what is the Jewish culture and how big was the influence of this culture on our society. So being part of spreading this knowledge, spreading it especially with the educators, with the teachers and with the schools makes me very proud, because I always feel I'm doing something that my ancestors would be really happy and proud about. And I also think that it's very important for Georgia to understand how beautiful this diversity was and how this diversity can actually bring us to even a bigger development and achieving better relationships with different communities who live in Georgia. გულნარა ისმაილოვა რესურს ჰაბის თანადამფუძნებელია. ორგანიზაცია დაფუძნებულია ბაქოში, აზერბაიჯანში და თემის მშენებლობას ემსახურება. გულნარა მუშაობს საზოგადოების განათლებაზე და ასევე ისეთ თემებზე, როგორიცაა დისკრიმინაცია და მრავალფეროვნება. ის არის პროექტი Centropa Trans History-ს ნაწილი აზერბაიჯანში. ჩვენ მას გავესაუბრეთ აზერბაიჯანში ებრაული მემკვიდრეობის საზოგადოების აღქმაზე და იმის შესახებ, თუ რატომ თვლის, რომ მისი საქმიანობა მნიშვნელოვანია. Resource Hub established during COVID time. We found that it's very emotional time for us when people disconnected from real world, and we started as community organization, mainly working with cultural and community projects. One of our location is based in Guba, and this city is connected to Jewish heritage. And during our work, we have neighborhood
mostly related to Jewish culture and history, our common histories. As Resource Hub, when we started this new project, we would like our educators to know about our common histories. We would like to share that how we can go deeper and what is our added value in this process. I had also connection to Jewish population in Azerbaijan. I had friends from my childhood, from my neighborhood. We lived in a multicultural city, and where we had different ethnic groups, different nationalities. We lived together, and I had best friends, Jewish friends. So I remember that all our time together, where we played, where we shared our food, we shared our culture. Like during our holidays, we shared our traditions each other, how it worked. So I mean, even I remember that always my friends in other countries, they ask that, I mean, we don't understand that you are Muslim countries and you have such a great relations with Jewish people. And my friends always, they say that we feel very safe in Azerbaijan, and it's part of our country. And I remember that I had friends from my university time. It's really interesting to see that how these two countries became land of Jewish community for long years. I wish that in future we continue to live together and support each other. ჩვენი დოკუმენტური ფილმი ებრაელთა ცხოვრების შესახებ დასასრულს უახლოვდება და ვგრძნობთ, როგორი მადლიერი ვართ საქართველოსა და აზერბაიჯანის ადგილობრივი საზოგადოებისა, მათი მედეგობისათვის მთელი ისტორიის მანძილზე. ამ ადამიანების გამოცდილების გაზიარებით და მათი ხმის და ისტორიის მიწვდანი ჩვენ შეგვიძლია უკეთ შევისწავლოთ საქართველოსა და აზერბაიჯანში ებრაული თემის ცხოვრება. ეს დოკუმენტური ფილმი არ არის მხოლოდ წარსულის შესახებ თხრობა. ეს ასევე არის აწმყოს ზეიმი და სამომავლო ქმედებებისკენ მოწოდება. ჩვენ ნახეთ ცოცხალი და მრავალფეროვანი ებრაული თემი, ორივე ქვეყანაში, რომელიც დღესაც არსებობს და ჩვენში შთაგონებას იწვევს იმით, თუ როგორ უერთგულეს მათ ტრადიციას, განათლებასა და შემწყნარებლობას. როდესაც ჩვენ ვფიქრობთ იმაზე, რაზეც ამ ფილმშია საუბარი, ჩვენ კიდევ ერთხელ ვიხსენებთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება და დაცვა. ეს ფილმი არის შეხსენება, რომ მუდმივად უნდა ვიმუშაოთ უფრო ინკლუზიური და სამართლიანი საზოგადოების შექმნისთვის.